შეგვიძლიათ ვარყო წყვიტი ბატონობა და გადაწყვიტე აქ ბატონობა. საქართველო ეკუთვნის საქართველოს ხალხს, შეძახა მსოფლიოს და ამ დღეზე მას რაც შეძახა. 26 მაისი არის დაბადების დღე ახალი საქართველოისა. ამ დღეს გამოჩნდა ის ერთი მთლიანი, მორიგებული და ერთი აზრით გარკვეული. ამ დღეს გამოჩნდა ქართველი ხალხი შეგნებული, შეგავშირებული და თვითმმართველი. 26 მაისს ქართველობა ერთსულად უნდა გამოეყო ჩრდილოეთს. გამოვიდა მის ტყეობიდან, დალეცა მისი მოკილები და მოიპოვა თავისუფლება. საერთაშორისო ოჯახს მიემართა ერთი ახალი წელი. ის შევიდა ამ ოჯახში თავისუფალი, ხიანული სახით, ნათელი აზრით. ის იცნეს აქ თავის ცოლად და მას ხელი გაუწოდეს ჩამოსართულად. საქართველო იშვა 26 მაისს, იშვა თავის ქვეყანაში, იშვა მსოფლიოში ნაციონალურად.